არის ლაჯვარდი და ზისასხივით იფერება და ქურდულად მიმავულა ზითვარე და ვარსკვლავთფრენა და გამოიღვიდა ბუნება სამეჯლისო დემდადება და. Yeah. გამოიღვიძა ბუნებამ, გამოიღვიძა შენც. Yeah, das ბაჩე. Yeah. დიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. ჩემი ხატია სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა. ხალხი ამბობს, საქართველო მე რამდენად განიცადე კრახი, საქართველო მე რამდენად უნდა გახდე ხარკი, მე რამდენი ახალგაზრდა მჩავალაგოთ ბარგი, საქართველო მინდორველი არა არის ხალხი, მაპატიე დღემდე რომ ვერ ვწყალობ ჩემი დარგი, ვერ გავიგე დღემდე რა რეპერების დარდი, საუცხოოდ შემძუნდი და უმალ შემიყვარდი, ეს ბოლო ვარდია, ია, მგონე პოეზია საფუძველი უდევს გენში, ასე ვკითხულობდი პუბლიცისტურ წერილებში, როცა ხეირობდნენ მტრები თაობათა ომით, იყო განათლება პოეზიის ამბიონი, მე-20 საუკუნის დასაწყისი ქროდა ნიავს, მაშინაც არ მოსწონდა ეკლესია რუს ვანიას, და როცა თავისუფლების გზა ეხებოდა ტყლიას, მხოლოდ პოეტები არ იცვლიდნენ პოზიციას. ჩვენის თანაბედნიერი განა არის სადმე ერი, მხოლოდ ქართველია სულ ცარიელ ტარიელი, მაშინაც კითხვიდან ბედნიერი იყო ბერი და თავში უბრახუნე სულაკაკი წერეთელი. 1907 წელი და ილიას მკვლელი, დღემდე არ ჩანს მტერი შემსრულებელი ქართველი, რაც კი დასამხობად ბრძანა რუსის კავალერმა, ქართველმა საუცხოოდ შეასრულა დავალება. აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მხდალები და ნიჭიერები, აქ არიან არტისტები ცხოვრებაში, უიღბლოები ნამდვილ სცენაზე, აქ არიან უხმო მომღერლები, დამალეთ ეს ქვეყანა. 1927-22 ივლის, მწერა ჩაესვენა ძირს პაოლო იაშვილის, მწერალთა სახლის ურდოს თხოვდა ძმები და ესმინა, არავის მოусმინა, მოციქული გახდა ტყვია. 1917-ის 16 დეკემბერი, დახვრიტეს ტიციანი ისე როგორც ქვეყნის მტერი, ხარობს კოლექტივი, ხარობს მთელი SSR-ი, ჩვენის თანაბედნიერი, არა, არსად არის ერი. 1927 წლის, ასევე თვალწინ გვიხრეტენ მიხეილ ჯავახიშვილს, თარიღი ცნობილია 30 დეკემბერი, გეკითხები, ჩვენის თანაბედნიერი კიდევ დარჩა სადმე? საქართველო გეკითხები, საფლავები რატომ არ გვაქვს? რატომ დღემდე, რატომ მთელი სოფო მხრები დაგვაქვს? არა იმიტომ რომ რომელიმე შექსპირია, იმიტომ რომ საქართველოს მათი ნეშტის ეშინია. გადაიარა ამ საქართველოს დამქრომლობის წარენიომა, ამ ჩემს სამშობლოს ბებერ მიწაზე ყველა წისქვილმა დაიტრიალა, მაგრამ მაინც ჩქებს გენი ქართული ახალთაობისია გუნდია. ერთმა გვაჩუქა მერაბ კოსტავა და პრეზიდენტი გამსახურდია. პრეზიდენტი მხოლოდ ქართულად იბრძვის, აკეთებს სწორ რეფორმებს და საქართველოს ერთი მუშტია მძველ შეცდომებს არ იმეორებს, მაგრამ ზურგს უკან ისევ ქართველი ჩასაფრებული დათვი ვიტორა. ვერ შეიძლება ძალაუფლებას გამოიღვიძა თენგიზ კიტოვან. მერე დაიწყო ომი, დაყოფა და ერთმანეთის მტრებად ვიქეცი. სამაყო ჩვენ არაფერი გვაქვს, ვერც ერთხელ სწორად ვერ მოვიქეცი. ბომბავენ სენაკს, კლავენ ერთმანეთს, კიდევ რომ თვით გვიმზადებს დრონებს, ერთმანეთს სახლებს რომ უფეთქებდნენ, ჩვენის თაობა გვიკითხავს მორალს. ზვიად იმარხია ტყეში, ჯაბა პარლამენტში, საქართველოს ბედი შევარდნაძის კაბინეტში. მიტომ გეკითხები ამ თაობას რატომ ერჩ? დახლიჩე საქართველო სად იყავით მაგ მომენტში? მაგრამ ყველა შეცდომას უთხრა დალივე დერჩი, გემოდარებით რომ დავუდგეთ ერთმანეთს გვერდში, ყველა მოვიხაროთ ქედი, მოვიხადოთ ვალი, სად ხავს საქართველოს დასაჭერი მომავალი. მაშინ გაუჩერდეს ვაჩეს მისი გული მკერდში, როცა არ იდგება დაჩაგრული ხალხის გვერდში. თუ იმეს უნდა გავჩერდე საქმეს დავუზარდე, ასე გავიზარდე, ასე გავიზარდე. This is my king tower. Defend it. That's an arena tower. And this is the Nerd Blue team.